მუსიკალური ტაიმაუტი რადიო იმედზე. ლაშა გაბუნიას 12 კითხვა მუსიკის შესახებ. მოგესალმებით, მე ვარ ლევან ვეშაპიძე, მომღერალი, ეთნომუსიკოლოგი, ფოლკლორისტი, ანსამბლ ქართული ხმებისა და ანჩისხატის გუნდის წევრი, ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის გალობის მიმართულების ხელმძღვანელი და გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უმაღლესი სასწავლებლის ასისტენტ პროფესორი, ქართული გალობის ანთოლოგიის მრავალტომეულის ერთ-ერთი მუსიკალური რედაქტორი. ამჯერად ვარ ლაშა გაბუნიას საავტორო გადაცემის სტუმარი, რომელსაც ეწოდება 12 კითხვა მუსიკის შესახებ. Კითხვა პირველი. Რა არის ჩემთვის მუსიკა? უბრალოდ სამსახური, ხელოვნების ის დარგი, სადაც ყველაზე კომფორტულად ვძნობ თავს, თუ კიდევ სხვა რა? შემიძლია ვთქვა, რომ მუსიკა ჩემთვის სამსახურიცაა, ოღონდ უბრალოდ სამსახური არა. ის დარგიც, სადაც ყველაზე კომფორტულად ვძნობ თავს, თუმცა არის სხვა დარგებიც, რომლებიც ასევე მიქმნიან კომფორტულ გარემოს. Და არის ასევე ხობიც. Მე ზოგადად ძალიან გამიმართლა, რომ ჩემი პროფესია ჩემი ხობიცაა. Ამ პირიქით, ჩემი ხობი ჩემი პროფესიაა. Კითხვა მეორე. ვინ იყვნენ ის ადამიანები და მუსიკის შემსრულებლები, რომლებიც ადრეულ ასაკში ყველაზე მეტად მომწონდნენ და მუსიკოსობა გადამასვეტინეს? მართალი თქვა, მუსიკოსობა ჩემით არ გადამისვეტია. Დედა ჩემი არის მუსიკის თეორეტიკოსი, სოლფეჯიო ჰარმონიის პედაგოგი თბილისის ნიჭიერთა აწლეთში და ჩემი მუსიკალური ცხოვრების გზაც სწორედ იმან განაპირობა, რომ მეც ეს აწლეთი მაქვს დამთავრებული და თან სათანადო ნიჭიც აღმომაჩნდა. Კითხვა მესამე. Სად მივიღე მუსიკალური განათლება და მაქვს თუ არა ჩანაწერების კოლექცია? Როგორც ზემოთ აღნიშნე, მუსიკალური განათლება მივიღე ნიჭიერთა აწლეთში. ვსწავლობდი ჩასაბერ ინსტრუმენტზე კლარნეტზე. Ამ სასწავლებელში ასევე სავალდებული იყო ფორტეპიანოს ცოდნა, ვინაიდან იმთავითვე მიზიდავდა პოლიფონია და ასე ვთქვათ გადამკვდარი ვიყავი ბახის მუსიკაზე, ფორტეპიანო შევისწავლი უბრალო სასულეების, ეგრეთ წოდებულ დუხავიკებზე მაღალ დონეზე. Მხლად პიანისტივით ვერ ვუკრავდი, თუმცა არ შემოვარდებოდი მუსიკოსებს, რომლებიც კონსერვატორიაში მუსიკის ცოდნეობისთვის და კომპოზიტორებისთვის ემზადებოდნენ. ასევე უმაღლეს დონეზე ვიცოდი სოლფეჯიო ჰარმონიას, ისის დედაჩემის წყალობით. რაც შეეხება კოლექციას, საკმაოდ დიდი, ძალიან, შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან დიდი კოლექციაც მაქვს ხალხური სიმღერების და არა მარტო ქართულის. შეიძლება ითქვას, რომ სადღაც 3000-4000 ნიმუში მაქვს კოლექციაში. Კითხვა მეოთხე. Როგორ დაიწყო ჩემი შემოქმედებითი გზა? Ჯერ ფოლკლორი იყო თუ საგალობლები? Უნდა ვთქვა, რომ სკოლის პერიოდში ქართული ხალხური სიმღერები არ მიყვარდა, არ მიზიდავდა. ჩვენმა სოლფეჯიოს მასწავლებელმა, ცხონებულმა შურათო დუამ, რომელიც თავის დროზე ზვიად გამსახურდიეს და მერა პოსტავასაც ასწავლიდა ამავე სკოლაში, ერთ-ერთ გაკვეთილზე წაგვეკითხა ქართველი მხატვრის ელგუჯა ბერძენიშვილის მცირე მოთხრობა ხასან ბეგურა, სადაც აღწერილი ჰქონდა საკუთარი განცდები ამ სიმღერისადმი და ყველა დაინტერესდითეს სკოლის მოსწავლეები, რა სიმღერა იყო. შემდეგ ამ ქალბატონმა შურამ ჩაგვიყვანა სკოლის აუდიოთეკაში და მოგვასმენინა ეს სიმღერა. Ინდა ვთქვა, რომ ესეთი არანაირი შთაბეჭდილება არ დამიტოვა, ჩემთვის გაუგებარი იყო ასეთი მუსიკა. თუმცა, როგორც აღნიშნე, ძალიან მიყვარდა ბახის პოლიფონია და გამუდმებით უსმენდი. ერთხელ ფირფიტიდან კასეტაზე გადავწერე ბახის ქორალური პრელუდიები და ცოტა ადგილი დარჩა კიდე იმ კასეტაზე და სახში ბახის გარდა კიდევ ერთი ფირფიტა მქონდა მეგობრის მიერ ნაჩუქარი, რომელზეც ოზურგეთის მაშინდელი მახარაძის რაიონის ანსამბლი ელესას სიმღერები იყო ჩაწერილი. და რომ ნახე ქრონომეტრაჟი, სიმღერა ჩვენ მშვიდობა ეტეოდა ზუსტად კასეტის იმ დარჩენილ ნაწილზე. მანდა ეს სიმღერას მივაწერე და როდესაც ბახის მუსიკას უსმენდი, იმ ჩვენ მშვიდობასაც ზედ მივაყოლებდი ხოლმე. მეტყველაც აღმოვაჩინე, რომ რაღაცას ვიღინებ ჩემ და უნებურად მიხვდი, რომ ჩვენ მშვიდობა იყო. დავინტერესდი, გავშიფრე სამივე ხმა, ვისწავლე და ძალისძალად ვასწავლე ჩემ თანაკლასელებს და როდესაც ავაჟღერეთ სამყარში, აი მაშინ მოვიწამლე გურული სიმღერით. იქნებოდი ალბათ 17 წლის. ასე რომ შემიძლია ვთქვა, რომ სიმღერა დაიწყო საკმაოდ გვიან. ჩემი ასაკის მართვე გამოვლილი ხალხი უკვე ჩამოყალიბებული მომღერლები იყვნენ.
თანდათან დავიწყე სხვა კუთხეების მოსმენა და ყველა კუთხე შემიყვარდა. ქართული ხალხური სიმღერა შემიყვარდა მთლიანად, მთელი ქართული ფოლკლორი. ფოლკლორს ეზიარე, თუმცა გურული სიმღერა ჩემთვის გამორჩეული იყო ყოველთვის და ახლაც არის. ისე დონეზე მივედი მე თვითონ, რომ ადრე გამოცემულ სანოტო კრებულებსაც კი შევავლე ხელი. გურულ სიმღერებს ვაკეთებდი ჩემ გემოზე, ვაჟღერებდი, ერთხმას ჩავწერდი მაგნიტოფონზე, მერე იმ ჩანაწერს მეორეზე უკავდი და თანყვებოდი და პირველ მაგნიტოფონზე ორხმას ვიწერდი. მერე ამ ორხმიანს ავაჟღერებდი ერთ მაგნიტოფონზე და მეორეში სამივე ხმას ვიწერდი ბანსუმღეროდით. კონსერვატორიაში ჩავაბარე 1981 წელს კლარნეტის განხრით, თუმცა სწორედ იმ წელს იყო ახალი მოთხოვნა აბიტურიენტებისადმი, რომ კოლოკვიუმის გამოცდის ფარგლებში ყველა სტუდენტს უნდა ჩაებარებია 20 ხალხური სიმღერა. ეს ახალი რეგულაცია იყო, ასე ვთქვათ. უბრალოდ უნდა ესწოდნენ და ეს 20 სიმღერა. მეც ავიღე და სიაში 20-ვე გურული სიმღერა ჩამოწერე. კომისიაში ხალხური სიმღერების გამომცდელი ცხონებული კუკური ჭოხუნელიძე იყო, რომელმაც სიას რომ დახე და ასე წამოიძახა: ვახ, ეს შენე სიმღერები ყველა იციო და მე ვთხარი კი მეთქი, სხვებსაც ჩვენებ და ამ სიას შეხედეთ, ასეთ რამეს პირველად ხედა სტუდენტისაგან უცივი გურული სიმღერაო. სადა ურიხარო მკითხა, უპასუხე: ზემო იმერელი საჩხერელი მეთქი. კი, მაგრამ გურული სიმღერები საიდანო, სადმე მღეროდი? არა, მე ვთხარი მე თვითონ ვისწავლე მეთქი. ძალიან გაოცებულმა მითხრა: მიდი აბა ეს სიმღერა თქვიო. მე ვთხარი შემიძლია დანარჩენი ორი ხმა დაუკრა და მესამე ვიმღერო მეთქი. ამაზე სულ გაოცდა. მიდი აბა ვიმღერე ერთ სიმღერა სამივე ხმა, თან ხმას უკრავდი, თან ერთ მღეროდი ვაყოლებდი, ასე თქვა. მერე მეორე სიმღერა, მესამე. მერე კომისიის სხვა წევრებმა უთხეს: ბატონო კუკური, 20-ვე სიმღერას თუ ამღერებ, დანარჩენები ვეღარ ჩააბარებინო, დრო აღარ დარჩებაო და. მაგრამ ამან არა ერთი კიდე უნდა გამოკითხო: აი ეს ხასანბეგურა რო გიწერია აქ, ამის კრიმანჭული იციო? მე ვთხარი, ვიცი, ნავარჯიშები ვარ, თქო ვისწავლეთ. უნდა აღვნიშნო, რომ იმ დროს საქართველოში კრიმანჭულები თითქმის აღარ იყო და მეტარდა თბილისში. ეს ჩემი ეს განაცხადი ცოტა ამბიციურიც იყო, თუმცა მომღერეს და გავართვი თავი. სხვადასხვა ანსამბლები ასრულებდნენ თბილისში ამ სიმღერას, თუმცა კრიმანჭულის პარტიას სხვა რეგისტრის ხმები მღეროდნენ და ის სპეციფიკა აღარ იყო, რაც ჭირდება ამ ხმას. მოგლეთ კუკური ჭოხუნელიძე მიმდენ იქნა, რომ ჩასაბერი და დასატყამი ფაკულტეტის პარალელურად დამსვეს მუსიკის მსოფლმხედველობის ფაკულტეტზეც, რომელშიც შედიოდა ფოლკლორის კათედრა. კონსერვატორია დაამთავრე ორივე სპეციალობით, როგორც კლარნეტისტი და როგორც ფოლკლორისტი. თუმცა კონსერვატორიის სტუდენტობის პირველივე წლებიდან უკვე გადაწყვეტილი იყო ჩემი გეზი, რომ მე უნდა გამხდარიყავი ფოლკლორისტი. ასე რომ კითხვას მიუბრუნდები და ვიტყვი, რომ ჯერ ფოლკლორი იყო ჩემთვის და მერე გალობა. სტუდენტობის პერიოდშივე დაუკავშირდი ანჩის ხატის გალობლებს, გამომყავდა შესვენებაზე, აი ექვს ფსალმუნება რო ქვია წუხვის სადაც ისკარ შორის. გამოყავდა გარეთ და აი ვაიძულებდი ფაქტურად ჩემთან ერთად ჩუმად გურული სიმღერები ემღერათ. მალევე სტუდენტობის პერიოდში გალობა დაიწყო ივერიის ღვთისმშობლის ხატის ეკლესიაში, ნაძალადევში. კითხვა მეხუთე: შესრულების მხრივ რომელი უფრო რთულია, ხალხური სიმღერა თუ საგალობელი, და სხვა მუსიკალური ჟანრებისგან ფოლკლორი თითაა გამორჩეული? ძნელი სათქმელია, ორივე სფეროს თავის ნიუანსები აქვს. მაგალითად, მე სიმღერაში პირველი ხმის მღერა საერთოდ არ მიჭირს, თუმცა ეს საგალობელში რომ ათქმევინო პირველი ხმა გამიჭირდება, მიუხედავად იმისა რომ ძალიან კარგად ფლობს სამივე ხმის პარტიას და შემიძლია რეგენტობაც. არის ხალხი, რომელსაც პირიქით გალობა უფრო ეადვილება სათქმელად ვიდრე სიმღერა. აქ ლაპარაკი მაქვს ყელის პოზიციაზე და არა თუ იმ ხმის პარტიების ცოდნაზე. რაც შეეხება იმას, თუ რითაა ფოლკლორი გამორჩეული სხვა ჟანრებისაგან, ამაზე პასუხი გამიჭირდება: ფოლკლორი მაინც უბრალო ხალხისგან გამოსული ნაყოფია, თვითნაბადი ოქრო უბრალოა. მასში ჩანს იმ კუთხის ხალხის ხასიათი, საიდანაცაა წარმოშობით სიმღერა. კომპოზიტორის მიერ შექმნილი ნაწარმოები მაინც უფრო შექმნელის ინდივიდს გვაჩვენებს, მის ხასიათს და მის გულის ნადებს. კითხვა მეექვსე: ქართულის გარდა რომელი ქვეყნის ან ქვეყნების ფოლკლორი მომწონს ყველაზე მეტად? მიდავთქვა, რომ განვითარებული პოლიფონიური ფოლკლორები მიზიდავს. საუბარია აკაპელა ფოლკლორზე, თუმცა ეს არნიშნავს იმას, რომ მონოდიურ ან პრიმიტიულ პოლიფონიურ ფოლკლორებს პატივს არ ვცემ.
ქართულის გარდა ყველაზე მეტად მომწონს გენუელების ქალაქური ფოლკლორი, საიდანაც ფაქტობრივად ჩვენთან ჩამოყალიბდა დასავლეთ საქართველოს ქალაქური ფოლკლორიც. რომელმაც ქართული ელემენტებით განსაკუთრებული ხასიათი შეძინა ამ ჟანრს. მიყვარს ირლანდიური გუდასტვირი, სარდინიული, კორსიკული, არბანული და ასე შემდეგ პოლიფონია. კითხვა მეშვიდე. სკოლაში რა ფორმით უნდა ისწავლებოდეს მუსიკა და უნდა იყოს თუ არა სავალდებულო ქართული ფოლკლორი და საგალობლების შესწავლა? მე ვფიქრობ, რომ სკოლაში მუსიკა დაწყებით კლასებში უნდა ისწავლებოდეს მარტივი სიმღერების, თუნდაც ფოლკლორის სახით. და არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს სავალდებულო საგალობლების შესწავლა. მარტო მართმადიდებლები არ სწავლობენ საჯარო სკოლებში. საგალობლების შესწავლა მაინც უფრო სპეციალურ სასწავლებლებში უნდა ხდებოდეს. კითხვა მერვე. 2016 წლიდან გამოდის ქართული გალობის ანთოლოგიის მრავალტომეული, რომელიც ყველასათვის ხელმისაწვდომია ინტერნეტშიც. როგორ დაიწყო ამაზე მუშაობა და როგორ ჩავერთე ამ პროექტში? ვინ იყვნენ ის ადამიანები, რომელთაც თავის დროზე ქართული გალობა გადაარჩინეს და დღეს მათი დანატოვარით შედგება ეს გამოცემა? კი ბატონო, სამების საკათედრო ტაძრის რეგენტს სვიმონ ჯანგულაშვილს გაუჩნდა იდეა, რომ სხვადასხვა არქივებში დაცული საგალობელთა ხელნაწერების დაბეჭდვა და რედაქტირება მომხდარიყო. ხელნაწერთა გარდა ასევე გვაქვს საკმაოდ ბევრი კრებულები, რომლებიც მე-19 საუკუნეების მიჯნაზე გამოიცა. გვაქვს აუდიო მასალა, გვინდა ამ ყველაფრის გაშიფროს და ნოტებზე გადატანაც. დღეის მონაცემებით გამოცემულია 14 ტომი. წელს კიდევ იგეგმება 4-5 ტომის გამოცემა და მუშაობა გრძელდება. რაც შეეხება თუ ვინ იყვნენ ის ადამიანები, რომლებმაც შემოგვინახეს ეს საგანძური ჩამოთვლი, პირველ რიგში ესენ იყვნენ ფილიმონ ქორიძე, ექვთიმე კერესელიძე, ძმები ფილიმონ პოლიოქტოს, ვასილი პეტრე და ანდრია კარგელაშვილები. ეს ახლა მის ჩამოთვალე ესენი საქართველოს ეკლესიამ წმინდანებად შერაცხა უკვე და მათი ღვაწლის და თავგანწირულობის გამო ესენი ჩემი აზრით მართლა დიდი წმინდანები არიან. აი როგორც ექვთიმე თაყაიშვილი არის, აი ასეთი ღვაწლი მიუძღვით ამათ. ასევე ჩამოთვლი არანაკლებ დიდ მოღვაწეებს, ესენი არიან მაგალითად დავით ალექსანდრე მოლოდინაშვილები, დეკანოზე რაჟდენ ხუნდაძე, მღვდელი არისტოვლე ქუთათელაძე, ივლიანე წერეთელი, მელქისედეკ ნაკაშიძე, ანტონ დუმბაძე, მაქსიმე შარაძე. ეს გალობელი არისო, ეს გამოცემის სტამბას ფლობდა, ასე ვთქვათ, მაქსიმე შარაძე და ამ ადამიანს ძალიან დიდი ღვაწლი მიუძღვის ამ გალობის პოპულარიზაციაში. ამ ადამიანებზე ძალიან მსხვილად შეიძლება საუბარი, თუმცა რადიომსმენელს შემიძლია ურჩიო YouTube-ის გვერდზე მოიძიოს დოკუმენტური ფილმი „გალობის რაინდები“ და გაეცნოს ამ ხალხის ღვაწლს, თუ რა გაჭირება გადაიტანეს ჯერ ცარიზმის და მერე საბჭოეთის დროს, როდესაც ქართული გალობა იდევნებოდა. უკანასკნელი პერიოდის გალობლები, ვისი აუდიო ჩანაწერები შემოგვჭა, იყვნენ არტემ ერქომაიშვილი, მამამისი გიგო ერქომაიშვილი. უნდა აღვნიშნო, რომ ესენი არიან, ესე იგი არტემი ჩვენი ბატონი ანზორ ერქომაიშვილის ბაბუა იყო, ხოლო გიგო დიდი ბაბუა. ასევე ვარლამ სიმონიშვილი, დიმიტრი პატარავა, ლევან მოღალაშვილის და სხვების ჩანაწერები გვაქვს აუდიო საარქივო ჩანაწერები და ამითი ძალიან დიდი საგანძურს ფლობთ. საქართველოს ეკლესიაში კი მათი დანატოვარი შემობრუნება და ხელახლა დანერგვა პირველ რიგში ანჩხატის გუნდს უკავშირდება, რომლის წევრიც მეც გახლავართ. კითხვა მეცხრე. ფოლკლორის გარდა რომელი მუსიკალური ჟანრი მომწონს ყველაზე მეტად და რას უსმენ ხოლმე? დღევანდელი ქართველი არაფოლკლორისტი მუსიკოსებიდან ვინ მომწონს განსაკუთრებით? ფოლკლორის და გალობის გარდა, რომელიც ჩემი პროფესია ამავდროულად, მე ისევ დიდი სიამოვნებით უსმენ ბახის ნაწარმოებებს, ძალიან მიყვარს გია ყანჩელის კინო მუსიკა, ჯანსუღ კახიძის შემოქმედება. ასე შემოფარგლული არ ვარ რომელიმე კონკრეტული ჟანრით. ყველაფერი მომწონს, რაც კი ჩემში გარკვეულ ცნობებს აღაზრდავს. მე წარმოვიდგინე, შეიძლება ჰიპ-ჰოპიც კი იყოს.
კითხვა მეათე. ჩემი აზრით, მსოფლიოს და საქართველოს საუკეთესო მუსიკოსები, ჯგუფები და კომპოზიტორები არიან. ჩამოთვლა გამიჭირდება, თუმცა რამოდენიმეს მაინც დავასახელებ. ეხლა ძალიან მომწონს ინონა გურგულიას, მამუკა ჩარკვიანის, ირაკლი ჩარკვიანის, ბობ მაკფერინის, TXX-ის, პენტატონიქსის, ნოდარ გაბუნიას, რევაზ ლაღიძის, აი ბიზინა კვენაძის, მოცარტის და ასე შემდეგ, რა ვიცი, ძალიან ბევრი ვიღაცის შემოქმედება მომწონს და ხიბლავს. კითხვა მე-11. Როგორ მდგომარეობაშია საქართველოში ფოლკლორი? რამდენად ვეცნობი ახალგაზრდა ქართველ შემსრულებლებს და თუ შემიძლია მათგან ვინმე ან რომელიმე შემსრულებელი ან ანსამბლი გამოვყო? სხვადასხვა ქართულ სამუსიკო ფოლკლორს მნიშვნელოვანი ყურადღება ექცეოდა საბჭოეთის პერიოდშიც. მიუხედავად იმისა, რომ ამ პერიოდმა მოიტანა ფოლკლორული ნიმუშების გამასიურება და ზედახმების გაორმაგება, ანუ აი პირველი და მეორე ხმების რამოდენიმე ადამიანის მიერ ერთად შესრულება, რაც უჩვეულო და არატრადიციული იყო ქართული სიმღერისთვის, შეიქმნა ბევრი საინტერესო ნიმუშიც. სახელმწიფო კონსერვატორიის ფოლკლორის კათედრის და სხვათა მიერ მოეწყო მრავალი ფოლკლორული ექსპედიცია და ჩაწერილი იქნა მრავალი ნიმუში ხალხური შემოქმედებისა. საბჭოეთის დაშლის შემდეგ ფოლკლორული ცხოვრება თითქმის ჩაკვდა. თითო ოროლა ანსამბლი არსებობდა და ცდილობდა საზოგადოების ყურამდე მიეტანა რაღაცნაირად ეს ხალხური სიმღერა. თუმცა ამავე პერიოდიდან იწყება გალობის შემოგუნება ეკლესიაში და ამ ციხატის გუნდის მაგალითად სხვადასხვა მგალობელთა ჯგუფების ჩამოყალიბება ეკლესიებში. მარხა ზერქვანიძის და დავით ჩუღლიაშვილის მიერ გამოიცა გალობის სხვადასხვა კრებულები, რომელთა ძირითადი ნაწილიც მედაუბეშდენ. და ძალიან მიხარია, როცა ვხედავ ხოლმე სხვადასხვა ეკლესიებში, რომ ჩემი ნაბეჭდი კრებულებით სარგებლობს ხალხი. შემდეგ უკვე წამოვიდა მრავალი ფოლკლორული ანსამბლი, რომლებმაც უარი თქვეს საბჭოეთის დროს დამკვიდრებულ ეგრეთ წოდებულ აკადემიური ღერის სტილზე და მნიშვნელოვანი ყურადღება დაუთმეს ამა თუ იმ კურთხისთვის დამახასიათებელ შესრულების მანერას. მინდა აღვნიშნო ანსამბლი მთიეები, ცხონებული ედიშერ გარაყანიძის ხელმძღვანელობით, რომელმაც ფაქტიურად დაიწყო ეს მოძრაობა. ქალთა ანსამბლი მზეთამზე, ისევ და ისევ ვანჩისხატის გუნდი, ანსამბლი გეორგიკა, შემდგომ უკვე ბასიანი, დიდგორი, სახიობა, ადილეი, შავნაბადა, ქუთაისის სახელმწიფო ანსამბლი, ბათუმში ანსამბლი ფერიცვალება, ქალთა ანსამბლი ლანინა, რა ვიცი, ბევრია, ხედავ ამიჭირდება ვიღაცა შეიძლება გულის დაწყდეს, რომ ვერ ვახსენე ასე თქვა, უცებ გამახსენდა. ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის და მისი ხელმძღვანელის გიორგი დონაძის ინიციატივით, რომელიც ასევე ანსამბლ ბასიანის სამხატვრო ხელმძღვანელია, საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში გაიხსნა ფოლკლორული სკოლები, სადაც ბავშვები ეუფლებიან ხალხურ სიმღერებს და საეკლესიო გალობას, ყალიბდება ანსამბლები. აქვე მინდა აღვნიშნო გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უმაღლესი სასწავლებელი, სადაც ასევე გახლავართ ვართ სიმღერა გალობის ერთ-ერთი პედაგოგი. ამ სასწავლებლის კურსდამთავრებულები ძირითადად რეგიონებიდან ჩამოსულები არიან, რომლებიც შემდეგ უბრუნდებიან საკუთარ რეგიონებს, აყალიბებენ იქ ანსამბლებს, ქმნიან გალობელთა ჯგუფებს, მათ დიდ დახმარებას უწევს ფონდი ქართული გალობაც, რომლის ხელმძღვანელიც გახლავთ ქალბატონი ნანა გოთუა. ამ ადამიანის და მისი მეუღლის ბატონი ვანუჩხატიშვილის მიერ ყოველწლიურად ხდება სხვადასხვა ანსამბლების და მეცნიერების დაჯილდოება, დააფუძნეს სხვადასხვა პრემიები, აი სხვადასხვა ცნობილი გალობლების და მომღერლების სახელობის. თვლი, რომ ფოლკლორს დღეს მნიშვნელოვანი ყურადღება ექცევა. კითხვა მე-12 და ბოლოს, რის მოსმენას ვურჩევ რადიო მსმენელს? მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია რადიო ან ტელეეთერით დღეში თუნდაც 5 წუთი მაინც ჟღერდეს ხალხური სიმღერა და საგალობლები. დღეში თუნდაც თითო ნიმუში რომ გავიდეს ეთერში, ეს თავის გავლენას იქონიებს აუცილებლად. ასევე უნდა ჟღერდეს კლასიკას, ჯაზის და ნებისმიერი გემოვნებიანი მუსიკა. ამით გემშვიდობებით და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მსმენელს და გადაცემის ავტორს, ლაშა გაბუნიას. მუსიკალური ტაიმაუტი რადიო იმედზე. ლაშა გაბუნიას 12 კითხვა მუსიკის შესახებ.